საზოგადოების პრეზიდენტის და საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებების მიუხედავად ქართული ოცნება რუსულ კანონზე პრეზიდენტის მიერ დადებული ვეტოს დაძლევას დღეს პლენარულ სხდომაზე აპირებს. ოცნების დეპუტატებს ისტორიული ვეტოს დაძლევა სამოქალაქო პროტესტის ფონზე მოუწევთ. პარლამენტთან უკვე იწყებენ მოქალაქეების შეკრებას, რომლებიც ერთ თვეზე მეტია ცდილობენ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლებას ხმა გააგონონ, რომ არ სურთ რუსული რეჟიმი საქართველოში. Процедурис მიხედვით სხდომაზე ჯერ კენჭი ეყრება პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშნებს, მისი ჩაგდების შემთხვევაში კენჭს უყრიან უკვე სამი მოსმენით მიღებულ რუსულ კანონს. იმისთვის, რომ ვეტო დაძლეულად ჩაითვალოს რუსულ კანონს, მხარი მინიმუმ 76-მა დეპუტატმა უნდა დაუჭიროს. საგულისხმოა, რომ საპარლამენტო უმრავლესობა 99-მა საკონტროლებს და მათი წინასწარი განწყობაც ცნობილია. ძალიან მძიმე ფაზაში შედის ქართული ოცნება ივანიშვილის პარტია, თითოეული ქართული ოცნების წარმომადგენელი. ვეტოს დაძლევის შემდეგ თქვენ იცით, რომ ბორელის განცხადება იყო დღეს, რომ აი მაგალითად ივნისში უკვე დაიწყება შესაბამისი პროცედურების განხილვა. იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება დაძლევს ვეტოს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან ეს იქნება სანქციები, ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული, და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის იმ სიის სრული ჩამონათვალი, რომელიც რა თქმა უნდა ემუქრება ქართულ ოცნებას. გამოქვაბულში მყოფი ადამიანის მდგომარეობა, რომელიც ვერ ხედავს და რომელსაც არ ესმის არაფერი. ეს ყველაზე საშიში მდგომარეობა და დიდხანს რო არ გახანგრძლივდეს, ამიტომ ის ადამიანები, რომლებიც გამოქვაბულში არიან და ქვეყანაც იქ უნდათ რომ დატოვონ, ეს ხალხი დროულად უნდა ჩამოცილდეს სახელმწიფო სადავებს. ქართული ოცნება პოლიტიკურად დგას, უიცილეს, ანუ პოლიტიკური თვითმკვლელობის გზაზე. აბსოლუტურად ნამუშგამორეცხილი ხალხია, რომელიც უკვე როგორც ზომბი მოქმედებს. ივანიშვილი ამისთვის დიდი ხანი ემზადებოდა, მაგრამ საზოგადოება შევლა ერთადერთი რამის უპასუხოს. არის კონსოლიდაცია, ეს არის პროტესტი, ეს არის პროტესტის გამწვავება და მიყვანა ქართული ოცნების იქამდე, რომ უბრალოდ დისფუნქციური გახდეს. სხვა გამოსავალი ქართულმა ოცნებამ არ დატოვა.